გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გაგაჩვენებთ როგორ ქვებში არიან ხოჭოები და აი თქვენ მე რო გითხარით რა, ჩემი დედა რო გავერთობით ხოლმე რაღაცეებში. ამიტომაც მოდით. ასე დაიკავე ტელეფონი. აი მოდით, ნახე აგრე ხელა ქვა. ეს შევაჩინეთ დღეს და ნახოთ. აი სულ რაღაც ტალახებით არის ავსე. ო, ამოვსებულია. წამო, აი ეგრე არის დიდი ქვა. მოდით მე. აი აგერ ნახე რომ რაღაცა ქვა. არა მგონია სამოატრიალო. ვა, შენ მოდი რა წამო, აი აქ გვერდებზე უკეთესი ქვებია ხოლმე და. ხო, წამო აქეთ. აი ეს, აი აქ, აი მაგალითად. და აი ეს ვნახოთ. აი ეს ჩვენ ეთყობა რომ აი აქ ჩანარჩენია. აი მოდი მეორე მხარეს. აი აქ დავაცვათ. აი მოდით, აი აგერ ვნახოთ, აი. ხო. აი აბა ეს ნახე ლერი. აი. აქ თითქმის არაფერი არ ხო. არა, მოდი, აი აქ შეხედეთ. აი აქ შეხედეთ რა ბუდი არის, რა ვით არის. აი აქ დააკურდეთ. წამოდით. აგერ დიდი ქვა ვიპოვე. აბა, აგერ. აი ნახე აქ მეგობრებო რა მხარე ხო. ხოში. შეხედეთ, ჭიანჭველების ის არის ბუდე. ბუდია ამ ქვის უკან. ჭიანჭველების არის და აგერ კოკინა. ხო, რომელიც საჭმელად შეიტანეს. დააკურდით. ძალიან და მოდი ისევ დააფარე ამ ჭაჭულს, არ დაუნგრივა სახლი. აი დახედე რა რაღაც ხოჭო იყო. წამო აღრასა. აი ეს ლერია დახედე. დაიკიდე. აი ესენი, აი აქ რაღაც ესეთი ქვებია. დაიკიდე. დაიკიდე. ჩვეულებრივი ტალია. აბა ეს ნახე. ხო არის რაიმე. ამას ვერ როგორ ხო ეს არა, მაგრამ აი ესენი გვერდებზე ვნახოთ. ჩაბატონებულია, წამო აი იქ. აი აქ მოდი. აი რო კოკლინა არის აქ, ოღონდ ბატალი მარტო. აბა საით. აი წამო აგერ დიდი ქვებია. აი აგერ ნახეთ. ეს? ნახე. არა. აი კი. ნახეთ. აი ეს ორი ხო. ამაში არაფერია. აი ამაში იყო ეს უბობა, აი აქ გარბის, აი. აქ რაღაც უბობა იყო. წამოდით მეგობრებო. წამოდით აქეთ. აი აქ, აი ნახე რა ქვა არის. აქ არაფერია ისეთი. წამოთ აქ. აქ რა. აი აქ რა. აქეთ არაფერია. ნახე მეგობრებო. ნახე რა რა ლამაზი ქვა მართლა. შევიტანოთ სახლში. ხო, აი, ეს შენ დაიკავე. აბა, იგი. ნახეთ მეგობრებო, აი აქ რაღაც დავინახე ერთი დიდი ქვა და ნახეთ. რაღაც აქ რაღაც ზარად ბუდია, უნდა ხო, აი ბუდეს თავით არის. რაღაც აი. აი ნახე აქ სამხალა ქვა. აქ არაფერი არა. აი, ვიცი დაკურდა რაღაც. ხო. დაკურდეთ. აი გაიქცა, აი გაიქცა. გარბის, აი გარბის. გარბის, აი. კაი, წამო. წამოდით, აი. ნახე რა, არა, მე თუ შენ არ მგონია იყოს. აი, მოდი, აი ეს ქვა. რომელიც ჩაცლერი, აი დასწავლი შენ. ნახეთ. აი რა, აი სადღაც აი ესეთ ქვებში არის ხოლმე. რომელიც მიწაში წეულია. ჩვენ თეიდებრე ჩავართ. ხო, აი აქეთ ძალიან. ათან აი არ სოფელში ვართ. ნახე რა კარგი ბუნებაა. ხო. აი მოდი, აი ეს მაგალითად. აბა მოატრიალო. რაღაცა ბუდესავითაა. ხო. აი აქაც, აი აქაც არის, შეხედეთ. აი მოდით აქეთ. აქეთ ნახე სამი რამ აი ერთი. აი აქეთ ნახე. ამას ვუყურე. აქ ხო იქნება. ბუდესავითაა. და რაღაც ობობას ბუდია. წამოდით აქეთ. აგერ რა. ამ გლითებში არ მგონია. აი მოდი. მგონი მივხვდი, ლერი. შეხედე? აი დღე რაღაც ვთქვათ. აი მგონი აი ამ შეიძლება ამ ქვის იყოს. არა. წამოდით აი მაღლა. ნახე აგერ რა ხალა ქვა. აი რაღაც აი ეკურთხელის ურტლი. ხო. ბიჭო, მოდით მეგობრებო, ნახეთ. აქ ძალიან დიდი ქვებია. აი ეს ქვა არ მგონია მოატრიალო. ხო. მაგრამ აი ამაში ეს აი ნაკელაური გზა მთა არის. აქ ადრე ძალიან ბევრი ადამიანი ადიოდა ხოლმე, ვენახი არის მაღლა. აი აგერ მოდით. აი ლერი შეიძლება იარჩხო, შეხედე. აუ არ არის. წამოდით მაღლა ვნახოთ. აი აქ მაღლა? არა, იქ აი აქ, შეხედე. ნახო, ხო. აი აქ. მოდით აი აქეთ, ნახე რა მთელი ქვა არის. ხო. აი კარგი. აი ბუდე, ჭანჭოლების ბუდეა. მეგობრებო, ნახე ჭანჭოლების ბუდეა აქ სადღაც გაკეთებული. მოდით აქეთ. მოდი. აქ რა მთელი ქვა. შენ. აი და აკვდა ხურელები. და მან შეიძლება რამე ხუჭოს თუნდაც ბუდე გაკეთებული. ეს მე ეს ქვა, ეს ქვა. ხუთობა. აი რაღაცა არის. ხო. აი აქეთ წავა. აქეთ წავა. აი აქ ნახე რა მხელა ქვა. მან არ მგონია იყო შედევს.